მოგესალმებით, მე ვარ იტა ბოლქვაძე, სოფელ მარადისიდან. ეს ის სოფელია, სადაც ორი კვირის წინ დაფიქსირდა კორონავირუსის შემთხვევა და ამის შემდეგ მთელი სოფელი გადავედი თვითიზოლაციის რეჟიმში. თუმცა მოგახსენებთ, რომ არ მარტო ორი კვირია, 26 თებერვლიდან მოყოლებული მთელი სოფელი ვარ თვითიზოლაციაში, ვიცავთ ყველანაირ წესებს, რათა ერთმანეთს არ შეურთმევთ საფრთხე. გამომდინარე აქედან, რა თქმა უნდა, პირველი პერიოდი ჩემთვისაც იყო ძალიან რთული და შესაგრძნობლად შესაგუებელი, სახლში დომა და ისეთ რუტინას მოწყვეტას, როგორიც მქონდა პირადად მე. თუმცა გადავწყვიტე, რომ ეს დრო უფრო მეტად ხალისიანი და სასარგებლოდ გამომეყენებინა ოჯახთან ურთიერთობისათვის და ჩემი კარიერის წინსვლისათვის. ამისათვის ვკითხულობდი და ვკითხულობ კიდე ძალიან ბევრ საინტერესო წიგნებს, ასევე ვუყურებ ძალიან ბევრ ფილმებს და პირველ რიგში, რასაც გავაკეთებ კარანტინიდან გამოსვლის შემდეგ, მომდა როცა ეს ყველაფერი დასრულდება, ეს არის გამომდინარე იქიდან, რომ მუშაობდი სკოლაში და იძულებული გახდი სახლში დამდგარიყავ და დისტანციურად გამეგრძელებინა მუშაობა, ამიტომ ძალიან მენატრებდა ჩემი მოსწავლეები და ბავშვები და კოლეგები, ამიტომ პირველ რიგში წავალ იმ სოფელში, სადაც მუშაობდა, მოვინახულებ მათ.